დავიწყოთ თავიდან, დავიწყოთ კლასიკური კრიმინოლოგიით, ხო? მე-18 საუკუნე, ჩეზარე ბეკარია, იტალიელი მათემატიკოსი, ფილოსოფოსი, რომელიც არის კრიმინოლოგიის დამფუძნებელი მამა, ხო? რომელმაც პირველმა გააკეთა ესეთი სისტემატიზებული ანალიზი დანაშაულისა და სასჯელთან დაკავშირებული საკითხების. ჩეზარე ბეკარია არის განმანათლებლობის ეპოქის შვილი და როგორც ევროპული განმანათლებლობა უპირისპირდება სამყაროს რელიგიურ ინტერპრეტაციას, ბეკარიაც ასევე უპირისპირდება დანაშაულის და დამნაშავის ახსნას რელიგიური, ზებუნებრივი, მისტიური ძალებით და რაციონალური მიდგომით, ცდილობს, რომ შეისწავლოს დანაშაულის ფენომენიც და საფუძველი ჩაუყაროს სისხლსამართლის ამ რაციონალურ სისტემას, ხო? რა ხდებოდა პრემოდერნულ ევროპაში ამ მხრივ, რასაც უპირისპირდება ბეკარია, ხო? რა წარმოდგენები იყო დანაშაულის? დანაშაულე პრემოდერნულ ევროპაში გაიგივებული იყო ცოდვილთან, დანაშაული ცოდვასთან, დამნაშავე ითვლებოდა ხოლმე ეშმაკის მიერ შეპყრობილად, ხო, რაც საბოლოო ჯამში ხელისუფლებას და ხელისუფალს აძლევდა ხოლმე ლეგიტიმაციას, რომ გამოეყენებინა და მიემართა სასტიკი სასჯელებისთვის. თავად დამნაშავის გამოვლენის პროცედურებიც კი ხშირად იყო დაფუძნებული ამ რელიგიურ წარმოდგენებზე, თქვენ გეცოდინებათ ასეთ ფენომენი, რომელსაც ქართულად უწოდებენ ხოლმე გამოცდა ღვთისმსჯავროზე, ხო, აი რაღაც. უკაცრავად. დიახ. ეს მერამდენი საუკუნეა დაახლოებით. ეს ფაქტობრივად შუა საუკუნეები, ხო, განმანათლებლობამდე. აი მაგალითად ღვთისმსჯავროზე იყო გავრცელებული მე-13 საუკუნემდე ევროპაში, ხო, და გულისხმობდა ისეთ გამოცდებს, როგორიც იყო ადამიანების ხელფეხის შეკრა და წყალში გადაგდება, ან გავარვარებული რკინის ხელში დაჭერა და ან ადუღებულ წყალში თავის ჩაყოფა, ხო, და ითვლებოდა, რომ თუ ადამიანი უდანაშაულო იყო, მაშინ ღმერთი ჩაერეოდა, ხო, არ დაუშვებდა უდანაშაულო ადამიანის დახრჩობას, ხელის უსახის დაღუპვას და მოკლედ გამართლდებოდა ეს ადამიანი. ანუ ამ თემაში ხა ჩაღრმავება არ გვაქვს მიზნად, მაგრამ მაინც უნდა ითქვას, რომ თვათ ესე შავთეთ რადაც არისო საქმე, მაშინ კვლევებით დგინდება, რომ ბევრმა ადამიანმა გაიარა სამსჯავრო ეს სამსჯავრო წარმატებით ეს გამოცდა, ხო, რაც ორ ვარიანტს გვიტოვებს: ერთი, რომ ან მართლა მოხდა აქტიური ინტერვენცია, ან ამ ტესტის განმახორციელებელები, ძირითადად სასულიერო პირები, მანიპულირებდნენ სხვადასხვა ფორმით, ხო, რაც ან ბოლომდე არ აღცხელებდნენ ამ რკინას, ან ბოლომდე არ ადუღებდნენ წყალს და ასე შემდეგ, ხო, რაც შეიძლება იმით აიხსნას, რომ მაგალითად ის ფაქტი, რომ ადამიანი ამ გამოცდაზე გადის, თუ დამნაშავე არ არის, თუ დამნაშავეა, ის არ გარისკავს და არ აი, ხო, არ გაივლის ამ გამოცდას და მანამდე აღიარებს, სანამ ეს გამოცდა მოუწევს, სანამ სხვა დამისახს წინას და შეცნობა ხდება აღსრულებლების მიერ, ხო, ამ გამოცდის, ან სხვა მიზეზები, რომელიც შეიძლება ყოფილიყო ამ მანიპულირების მიზეზი, ხო? ანუ პრემოდერნულ ევროპაში მოკლედ ეს წესები და პროცედურები არ იყო კოდიფიცირებული, სამართალი იყო შერჩევითი, ძირითადად დაბალი ფენის წარმომადგენლები ისჯებოდნენ ხოლმე და არა არისტოკრატები და ასე შემდეგ. მოკლედ არარაციონალური, სასტიკი, შერჩევითი, არაკოდიფიცირებული მიდგომა დანაშაულთან და სასჯელთან, ხო? სწორედ აი ამ პრემოდერნულ წარმოდგენებს უპირისპირდება ჩეზარე ბეკარია და გვთავაზობს თავის ინტერპრეტაციას დანაშაულის, ხო? რაციონალური აქტორის მოდელი, ეს არის მნიშვნელოვანი პირველი მოდელი, პირველი ტრადიცია, რომელსაც ვიხილავთ იმ სამი ტრადიციიდან, ხო? რაციონალური აქტორის მოდელი არის ის, რითაც იწყება დანაშაულსა და სასჯელზე ესეთი სისტემატიზებული ფიქრი მოდერნულ ეპოქაში. ანუ კლასიკური კრიმინოლოგია, რომლის მთავარი წარმომადგენელი არის ჩეზარე ბეკარია, ეფუძნება ზოგადად რაციონალური აქტორის მოდელს. როგორც განმანათლებლობის ეპოქა ამტკიცებს და ადგენს ამ თავისუფალი ნების არსებობას, იმას, რომ ადამიანი რაციონალური არსებაა, რომელიც დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებებს, აკეთებს არჩევანს და მისი ქცევა არის მისი თავისუფალი ნების გამოვლინება, ხო, და მისი თავისუფალი ნების შედეგი და არა წინასწარ განსაზღვრული განგების მიერ და ასე შემდეგ. ბეკარიასთვისაც ამ დანაშაული არის
ადამიანის როგორც რაციონალური არსების არჩევანი, ხო, თავისუფალი ნების გამოვლინება. ანუ ბეკარია განმანათლებლობის ეპოქაში მოღვაწეობს, ხო, იცნობს და იყენებს მოდერნულ იდეებს და თეორიებს, იყენებს რაციონალური ადამიანის თავისუფალი ნების იდეას, იყენებს უტილიტარისტულ მიდგომას, ანუ მისთვის ადამიანი, რაციონალური ადამიანი მოქმედებს სიამონებად ტკივილის პრინციპით, ანუ ცდილობს სიამონების მაქსიმიზაციას და ტკივილის მინიმიზაციას, ანუ აჯამებს კალკულაციას აკეთებს სარგებლის და ხარჯის, ხო, თუ ზიანის, რომელსაც პოტენციურად მოუტანს ქმედება და ხოლმე ამის შემდეგ მოქმედებს, ხო? კიდევ ერთი ფუნდამენტი ან ბეკარიას მიდგომის არის სოციალური კონტრაქტის თეორია, რომელიც ასევე გეცოდინებათ, ხო, ანუ იდეა, რომ სახელმწიფო არსებობს რაციონალური ადამიანების თანხმობით იქმნება. ასეთი ადამიანების თავისუფალი არჩევანით, რომ დადონ სოციალური კონტრაქტი, საზოგადოებრივი შეთანხმება, რომლის მიზანიცაა ბუნებრივი მდგომარეობაში არსებული პრობლემების გადალახვა და მაგალითად ჯონ ლოკთან საკუთრების, სიცოცხლის და ჯანმრთელობის უფლების დაცვა, ან უკეთ დაცვა, ვიდრე ეს შესაძლებელი იყო სახელმწიფოს გარეშე, ხო? ანუ სოციალური კონტრაქტის პერსპექტივიდან ბეკარი ამბობს, რომ დანაშაული არის დარღვევა კონტრაქტის, საზოგადოების წინაშე ვალში არის დამნაშავე და ადამიანის უფლებების დაცვა და დანაშაულის აცილება, დანაშაულის შეკავება არის ის, რაც აღელვებს ამ შემთხვევაში ბეკარია და დანაშაულის შეკავების თეორიები, თანამედროვეობაში წარსულის თეორიები, ნუ პირველი ფუძემდებელი არის სწორედ ბეკარი. ხო, ანუ ბეკარი არის ავტორი ამ დანაშაულის შეკავების თეორიისა, რომელიც კონცენტრირდება არა დანაშაულზე, ახო, მის პიროვნებაზე, თუ მის განზრახვაზე და მიუხედავად იმისა, რომ დღეს სიცოცხლის სამართალში განზრახვა განზრახვის დადგენა მნიშვნელოვანი ნაწილია სიცოცხლის სამართლის კანონმდებლობის და პრაქტიკის, ხო, ბეკარიასთვის თავი არის თავად ქმედება, ეს უშუალოდ დანაშაულებრივ აქცე და მომავალი დანაშაულის თავიდან აცილებაზე არის ფოკუსირებული, ხო? ანუ ფოკუსი არის შეკავებაზე და არა შურის ძიებაზე, არა ეშმაკების განდევნაზე და ასე შემდეგ, ხო? როგორ უნდა ავიცილოთ, ანუ შევაკავოთ დანაშაული ბეკარიას პერსპექტივიდან, ანუ უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რაც ვთქვით, ხო, რომ ადამიანი არის რაციონალური არსება, გადაწყვეტილებას იღებს სარგებლის და ზიანის დაანგარიშებით და უნდა დავნერგოთ ისეთი სამართლებრივი სისტემა, რომელიც რაციონალური ადამიანის კალკულაციაში გადაწონის დანაშაულისგან მიღებულ სიამოვნებას, ხო, არც მეტი და არც ნაკლები. ანუ ამ მიზნის მიზახწევად ბეკარია გამოყოფს სამ ცენტრალურ მახასიათებელს თუ პრინციპს, რომელიც უნდა კონდეს სასჯელის ეფექტურ სისტემას, ხო? პირველი ეს არის ის, რომ სასჯელი უნდა იყოს მყისიერი, ანუ არ უნდა გავიდეს დიდი დრო დანაშაულსა და პასუხისგებას შორის, ხო, იმისთვის რომ ადამიანებმა პოტენციურმა დანაშაულებმა მოახერხონ და დააკავშირონ დანაშაულისთვის პასუხისგება, რასაც იქნება მერე პრევენციული ეფექტი, ხო? სასჯელი უნდა იყოს გარდაუვალი, ანუ დანამდვილებით უნდა იცოდეს პოტენციურმა დამნაშავემ, რომ ის დაისჯება, ანუ სიმკაცრეს იმდენად მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში სასჯელის ამდენადაც გარდაუვალობას, ხო, რადგან თუ შანსი დიდია, რომ პასუხისგებლობა დაუძრება ადამიანი, მაშინ რაციონალური ადამიანი თავის კალკულაციაში სხვანაირად დაალაგებს რისკებს, ხო, და დახალისება იქნება დანაშაულის ეცეთ. ეს მეორე და მესამე პრინციპი არის, სასჯელი უნდა იყოს დანაშაულის პროპორციული, ხო? რატომ პროპორციული? ამასაც თავის პრაგმატული ახსნა აქვს ბეკარიასთვის. მაგალითად ამბობს ბეკარია, თუ ძარცვისთვისაც და მკვლელობისთვისაც ერთნაირი სასჯელი, ერთნაირად კაცრი სასჯელი, მაგალითად სიკვდილით დასჯა, ხო? მაშინ სახლში თუ შეიპარება ქურდი და სახლის პატრონები დახვდება სახლში, ხო, თავის ამ რაღაცა კალკულაციაში გაიანგარიშებს, რომ აჯობებს მოკლას პატრონები, ვიდრე ამოიცნო პატრონებმა და თუ ერთი და იგივე სასჯელი იმუქრება, მოკლედ ჩაიდენს ამ დანაშაულსაც, ხო? ამიტომ არაპროპორციულად ეს მკაცრი სასჯელი შეიძლება იყოს წამახალისებელი სხვა ტიპის დანაშაულების, ამიტომ სასჯელი უნდა იყოს პროპორციული, ხო? ბეკარიას ეკუთვნის არაერთი
მნიშვნელოვანი იდეა, რომელმაც შეცვალა სიცხლის სამართალი და სამართალი და მართლაჯულება, ეს იყო წამების წინააღმდეგ მისი იდეები, ხო, და ამასაც პრაგმატულად ხსნიდა, ამბობდა, რომ უსამართლოა წამება, რომ არის ძლიერი და ჯანმრთელი ადამიანი. ჯანმრთელი ადამიანი უპირატეს მდგომარეობაში იქნება სუსტთან შედარებით, ხო, რომ წამების ქვეშ ყველაფერს იტყვის ადამიანი ტყუილსაც და მართალსაც და ასე შემდეგ. ანუ უსამართლო და არაეფექტურია წამება. სხვათაშორის აქ უნდა ითქვას და ეს განსხვავება მნიშვნელოვანია, ხო, მეორე დიდი ფილოსოფ მოაზროვნე კლასიკურ ტრადიციაში კრიმინოლოგიის, ჯერემი ბენტამი, ცნობილი ინგლისელი ფილოსოფოსი და ის ადამიანი, რომელიც ყველაზე ახლოს ყველაზე მეტად ასოცირდება უტილიტარისტულ ფილოსოფიასთან, თავისი უტილიტარისტული ფილოსოფიიდან გამომდინარე უშვებდა წამების შესაძლებლობას, ანუ არ იყოს კატეგორიული მოწინააღმდეგე წამების, თუ ეს უზრუნველყოფთა, როგორც უტილიტარიზმში არის, ხო, უდიდეს ბედნიერებას, საზოგადოების უდიდესი ნაწილის. ხო? და ამ შემთხვევაში განსხვავდება ზუსტად ბეკარია და ბენტამი და ბეკარია არის უფრო ადამიანის უფლებების ტრადიციაში, ხო, რომელი პერსპექტივიდანაც რეალურად ეს ყველა საშუალება არ ამართლებს მიზანს, ხო, მათ შორის უდიდესი ნაწილის უდიდეს ბედნიერებას, ხო? ზოგადად ბენტამი მნიშვნელოვანი მოაზროვნე არის კრიმინოლოგიურ ტრადიციაში და ის არის თქვენთვის ცნობილი ალბათ პანოპტიკუმის ციხის არქიტექტორი და იდეის ავტორი, რომელიც ასევე კამპანიაში იყო ჩართული, რომ პოპულარიზება გაეკეთებინა ამ იდეის რუსეთში იყო ჩასული და სხვა ქვეყნებშიც, ხო, და შემდეგ უკვე 20 საუკუნეში მიშელ ფუკო იღებს ამ იდეას პანოპტიკუმის და მის რაღაცა რეკონსტრუქციას აკეთებს თანამედროვეობაში ამ იდეის და მიშელ ფუკოზე იქნება ერთი ლექცია, რომელსაც გიორგი ხუნჯილია ჩაატარებს სადღაც ალბათ უფრო ოქტომბრის ბოლოსკენ, ხო? ანუ განსხვავება კიდეც ხოლმე ვთქვა, ხო, ბეკარიასა და ბენტამ შორის, ეს არის როგორც განსხვავება დანაშაულის კონტროლის მიზანსა და ადამიანის უფლებების სამართლიანი მართლაჯულების იდეას შორის, ეს ორი მიდგომა, ეს ორი იდეა ერთმანეთს უპირისპირდება მუდმივად კრიმინოლოგიურ აზროვნებაში, ხო? არის ნაწილი თეორიებისა და ავტორებისა, რომელიც განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებენ დანაშაულის კონტროლის მიზანზე, რომელთაც შეიძლება გამართლდეს ცალკეული საშუალებები და მეორე მიდგომა არის, რომელიც აქცენტს აკეთებს ზუსტად იმ ადამიანის უფლებაზე და სამართლის უზენაესობაზე, ხო? და უფრო ადამიანის უფლებების ტრადიციაშია, ხო? გარდა ამისა, ნუ ბეკარია ცნობილია კანონების და პროცედურების საჯაროების ადვოკატირებით, ნაფიცი მსაჯულების იდეის წამოწევით და სხვა იდეებით, რომელიც დღეს უდევს საფუძვლად თანამედროვე სიცხლის სამართალს, ხო? მის იდეებს დაეფუძნა საფრანგეთის რევოლუციის შემდეგ ახალი რესპუბლიკის სიცხლის სამართლის კანონმდებლობაც და პოლიტიკაც, თუმცა აქვე უნდა თქვათ, რომ მალევე, ანუ 19 საუკუნის დასაწყისში აღმოაჩინეს ფრანგებმა, რომ შემდეგაც დანერგეს ბეკარიას იდეები პრაქტიკაში, თვათ წარმატებული და ეფექტური არ იყო ეს მიდგომა და ცხადი გახდა, რომ სხვა ფაქტორებიც არის რელევანტური, განსაკუთრებით სოციალური ფაქტორები დანაშაულის ახსნისთვის, ხო? საფრანგეთშივე ცხადი გახდა კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც ახასიათებს დანაშაულის კლასიკურ თეორიებს, კლასიკური კრიმინოლოგია არ აკეთებს განსხვავებას ადამიანებს შორის და ყველას, ხო, განურჩევლად ასაკისა სხვადასხვა ნიშნისა თანაბრად აკისრებს პასუხისგებლობას. და ამან სისხლის სამართლის პრაქტიკაში საფრანგეთში პრობლემები შექმნა, ხო, საზოგადოების აღშფოთება გამოიწვია, ყველას თანაბრად აძლევდნენ პასუხისგებლობაში და ამ პრობლემას პასუხობს ნეოკლასიკური სკოლა. ისე ვრჩებით, ანუ რაციონალური აქტორის მოდელში, ამ შემთხვევაში ნეოკლასიკური სკოლა უკვე 19 საუკუნეში თავაზობს დიფერენცირებულ მოდელს, აზუსტებს კლასიკური
თეორიის მიგნებებს, ხო, და ამბობს რომ კი ბატონო რაციონალური აქტორის მოდელი არის ის, სასაც ჩვენს აღიარებთ, მაგრამ ყველა ადამიანი ვერ ჩაითვლება სრულად რაციონალურად, უნდა განვასხვაოთ ბავშვების დანაშაული, მოხუცებულები, ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ადამიანები და ასე შემდეგ, ხო? ანუ ისევ ის მოდელია, ისევ რაციონალური აქტორია წამყვანი, უბრალოდ რაღაც კვალიფიკაცია და დაზუსტება ხდება, ხო? რაც მიუხედავად იმისა, რომ აი ამ მოდელისტვის სახიფათო რამეს აკეთებს თან, ხო? ანუ კარს აღებს სხვა ფაქტორებისთვის, რამაც შეიძლება გავლენა იქონიოს დანაშაულზე და სასჯელს. ხო, ანუ სასამართლო დარბაზში უკვე დაიშვება ფსიქოლოგი, ეკითხებიან ფსიქოლოგს, ბიოლოგს, ხო, და მომავალში უკვე სოციალურ მუშაკს მათ ექსპერტულ აზრს, ხო, ანუ სხვა ფაქტორები შემოდის დანაშაულის ახსნის დროს. და უკვე მე-20 საუკუნეში წამყვანი მიდგომა, წამყვანი მოდელი ხდება ის, რასაც შეგვიძლია უწოდოთ დეტერმინისტული მოდელი, რომელიც ფოკუსირდება სწორედ აი ამ სხვადასხვა ფაქტორს, რომელსაც გავლენა აქვს დანაშაულს. ეს არის ბიოლოგიური, ფსიქოლოგიური და სოციალური ფაქტორები, სოციალური სტრუქტურის, სოციალური ორგანიზების ფორმა, რომელიც გავლენას ახდენს დანაშაულზე. ხო, ამ დეტერმინისტულ მოდელზე ცოტა ხანში გადავალ, რომელიც მე-20 საუკუნის 70-იანი 70-იან წლებამდე არის დომინანტური, მაგრამ მინდა რომ გადავახდე ზუსტად იმისთვის, რომ პირდაპირ 70-იან წლებზე გადავიდე და 70-იან წლებში ვხედავთ აღორძინებას, ხელახალ გამოღვიძებას კლასიკური იდეებისა კრიმინოლოგიაში, ხო? და ხო, კიდევ ხოლმე რომ გავიმეორთ, ახლა შეიძლება ახლა შემოგვიერთდნენ სხვებიც და დავაზუსტოთ, ანუ საუბრობთ სამ ტრადიციაზე, ერთი არის რაციონალური აქტორის ტრადიცია და მოდელი, ხო? შემდეგ იქნება დეტერმინისტული მოდელი და ბოლოს ვისაუბროთ იმაზე, რაც ყველაზე მეტად აქტუალური და რელევანტურია ჩვენი ციკლისთვის, ეს არის კრიტიკული ტრადიცია დანაშაულზე და სასჯელზე ფიქრის, ხო? ანუ ვართ ისო რაციონალური აქტორის მოდელში, კლასიკური ტრადიცია გავიარეთ, რომელიც დომინანტური იყო 19 საუკუნის ბოლომდე და შემდეგ უკვე 20 საუკუნეში 70-იან წლებამდე დომინანტურია დეტერმინისტული მოდელი და 70-იან წლებიდან იწყება თავიდან ამ რაციონალური აქტორის მოდელის აქტუალიზება, ხო? 70-იან წლებში რეიგანის და ტეჩერის წინასაარჩევნო კამპანიებში და ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მნიშვნელოვანი ადგილი ეთმობა დანაშაულთან ბრძოლის საკითხს, ხო? მთავარი ხაზები ამ კამპანიის იყო ეკონომიკური თავისუფლება ერთი მხრივ და მეორე მხრივ მორალური წესების აღდგენა, აი მორალური ავტორიტეტის აღდგენა, რაც ამ ახალი კონსერვატორების მტკიცებით ლიბერალური და მემარცხენე რეფორმების და ინტელექტუალური დომინაციის ხო შედეგად მოინგრა და აი მორალური წესრიგის, ტრადიციული ავტორიტეტის მორყევის, მონგრევის, ტრადიციული ღირებულებების დისკრედიტაციის პირდაპირ შედეგია ის, რომ კრიმინალი იზრდება ამ პერიოდში, ხო? ასევე კრიტიკის ობიექტი იყო მემარცხენე ლიბერალური მიდგომები დანაშაულის კონტროლის მიმართ, ხო, რომელიც მთლიან აქცენტს აკეთებდა რეაბილიტაციას, ხო, დანაშაულებს და ზედმეტად რბილი იყო დანაშაულთან ბრძოლაში ამ კონსერვატიული პერსპექტივიდან, ხო? ან მემარჯვენეები ამბობენ, რომ რეაბილიტაცია არ მუშაობს და საჭიროა მკაცრი ხელის თუ მკაცრი მუშტის პოლიტიკა, რომელიც დაუპირისპირდება დანაშაულს და დაიცავს კეთილცინდისიერ მოქალაქეებს, ხო? სადამსჯელო პოპულიზმი არის ესეთი მნიშვნელოვანი კონცეფტი, მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც დაეთმობა ერთი ლექცია ამ ციკლში და წაიკითხავს მას ლონდონის კინგს კოლეჯის ლექტორი ალექსანდრე კუპატაძე. სადამსჯელო პოპულიზმი არის ისაც აქტუალური ამ პერიოდში და დღემდე აქტუალური, მათ შორის საქართველოშიც, ხო, სამეჯო პოპულიზმი როგორ გულისხმობს იმას, თუ როგორ და რა როლს თამაშობს დანაშაულის საკითხები პოლიტიკურ პროცესში და მათ შორის მნიშვნელოვანი იყო ქართულ კონტექსტშიც ეს, ხო, ანუ როგორ აკეთებს ძალაუფლება, როგორ იყენებს ძალაუფლება დანაშაულის საკითხებს, როგორ მონიშნავს დანაშაულებად კონკრეტულ სოციალურ ჯგუფებს, შექმნის რაღაც ტიპის მოწინააღმდეგეს, ტრის ხაზს, რომელიც გარშემოს აერთიანებს დანარჩენ საზოგადოებას და შემდეგ აი ამ
ტერორზე გამარჯვებით და მისი დამარცხებით იღებს ლეგიტიმაციას, ხო? ანუ შესაბამისად რეიგანის და ტეტჩერის ხელისუფლება ერთი ხელით ახორციელებს ეკონომიკის ლიბერალიზაციას და მეორე ხელით სისხლის სამართლის პოლიტიკის განხორციელებას აკეთებს და სახელმწიფო გადის ეკონომიკიდან და ამავე დროს აძლიერებს რეპრესიულ ინსტიტუციონ, ძლიერდება რეპრესიული მიმართულებით. ხო, აი მურის კავშირზე გვექნება ასევე საუბარი ამ ციკლის პარაგლებში, რომელიც ასევე რელევანტურია ქართული რეალობისთვის, ხო? აი ამ პოლიტიკურ ტალღას 70-იანი წლების თავისი ინტელექტუალური საფრთხეები ჰქონდა, ხო, და დანაშაულთან ბრძოლის კუთხით ასეთი საფრთხე იყო მემარჯვენე რეალიზმის სკოლა. ამ ფოტოზე ხედავთ მის თავარ წარმომადგენელს, ჯეიმს უილსონს, ჯეიმს კიუ უილსონს, რომელიც არის ერთ-ერთი ავტორი ჩვენთვის უკვე კარგად ცნობილი თეზისისა ჩამსხვრეული ფანჯრების შესახებ, ხო? ალბათ ხსმენიათ, აქვე უნდა თქვათ, რომ უილსონი მერე დაიკავებს რეიგანის ადმინისტრაციაში პრეზიდენტის რჩევის პოზიციას დანაშაულის კონტროლის მიმართულებით. ხო, რა არის უილსონის და მემარჯვენე რეალიზმის სკოლის მთავარი იდეები? ეს სკოლა კლასიკური ტრადიციიდან იღებს რაციონალური ადამიანის მოდელს და უტილიტარისტულ პრინციპს, ხო, დამნაშავე აკეთებს თავისუფალ არჩევანს ამ პერსპექტივიდანაც, ხო, ის ითვლის სარგებელს და ზიანს ქმედების წინ და დანაშაულთან საბრძოლველად საჭიროა სარგებლის მიღების შესაძლებლობების შემცირება და ზიანის გაზრდა დამნაშავისთვის, ხო, ადეკვატური სასჯელი, რომელიც მას გადააფიქრებინებს დანაშაულებრივ ქმედებას, ხო? ეს სკოლა მემარჯვენე რეალიზმის უარყოფს რეაბილიტაციაზე ორიენტირებულ მიდგომებს, რომელიც გავრცელებული იყო 20 საუკუნეში, იხმობენ კვლევებს, რომელიც მიანიშნებს, რომ სარეაბილიტაციო სერვისები არ მუშაობს და ჩავარდნა კუთხით, ხო, უარყოფენ კავშირს სიღარიბესა და უთანასწორობას და დანაშაულ შორის, ხო, სიღარიბეს უთანასწორობას და დანაშაულ შორის, ხო, და სოციალური მატერიალური პირობების გამოჯობესება მათი აზრით არ შეამცირებს დანაშაულს, ხო? ამავე დროს ეს სკოლა აღიარებს დანაშაულის ბიოლოგიურ ფაქტორებს, ხო? დანაშაულ რა გავლენას ახდენს ბიოლოგია დანაშაულზე, ანუ ისაც მიეკუთვნება ზუსტად იმ დეტერმინისტულ მოდელს, რომელზეც გადავალთ ცოტა ხანში, ხო? ანუ ეხავათ ისე რაციონალური რეაქტორის მოდელის პარაგლებში, ხო? და აქ ბიოლოგიური ფაქტორები თვითონ არ უნდა იყოს რელევანტური, თუმცა აღიარებს გარკვეულწილად ეს სკოლა ბიოლოგიურ ფაქტორებს. იდეა ის არის, რომ ინდივიდში არსებული ბიოლოგიური ფაქტორები ახდენს გავლენას მის დანაშაულებრივ ქმედებაზე და სოციალური გარემო, და ამაზე აკეთებენ აქცენტს, ხო, არის ის, რასაც შეუძლია, რომ ეს ბიოლოგიური მისწრაფებები შეაკავოს და ამიტომ თუ მორღვეული არის სოციალური ქსოვილი, თუ ჩამოშლილია მორალური ავტორიტეტი, ტრადიციული ინსტიტუტები, ასეთი შემაკავებელი მექანიზმები უკვე ნაკლებია, ხო? უილსონს ეკუთვნის, როგორც თქვი, ანუ ჩამსხვრეული ფანჯრების თეზისი, რომლის თანახმათაც და ეს უკვე გამომდინარეობს ძილად იქიდანაც აქამდე ვილაპარაკე, ხო, და რომელ სექციაში გადის, ამ რაციონალურში თუ დეტერმინისტურში? ფუკოს მიდგომა თუ ის რაც ხდებოდა? ფუკოს მიდგომა იქნება კრიტიკულ ტრადიციაში, რომელსაც გადავალდა, რომელსაც ერთ-ერთ ლექციაში განვიხილავთ კიდევაც, ხო, უფრო სიღრმისეულად. უილსონს ეკუთვნის ჩამსხვრეული ფანჯრების თეზისი, კიდევ ერთხელ ვთქვათ, ხო, და ეს მნიშვნელოვანი არის, ეს თეზისი, ანუ ჩვენთვის რელევანტური არის, ხო, და ამ თეზის თანახმად, ანუ თუ ჩამსხვრეული ფანჯარა შენობაში, თუ არ გაკეთდება ის, მე ჩაიმსხვრევა სხვა ფანჯარა, მე იქ დასახდებიან, ხო, შესახდებიან, ცესკა ჩენენ, ნარკოტიკებს მოიხმარენ და ასე შემდეგ. ანუ გარემოს, სოციალურ გარემოს აქვს მნიშვნელობა და წესრიგს აქვს მნიშვნელობა, ხო? ანუ ცენტრალური იდეა მემარჯვენე რეალიზმის არის ის, რომ პოლიციამ უნდა აღკვეთოს წვრილმანი კანონდარღვევები, არა მარტო კანონდარღვევები, გადაცდომებიც და კონცენტრირდეს ცივილური გარემოს უზრუნველყოფაზე. ხო, ეს არის ერთ-ერთი კონსერვატიული მიდგომა, ხო? ანუ ცივილურ გარემოში იგულისხმება ქუჩაში ნაკვის დაყრის აკრძალვა,
ხო, თუ რა თრობის, პროსტიტუციის, მათხოვრობის, ხო, მუქი ნარკოტიკების მოხმარების, ხო, მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ბირჟებთან დაპირისპირებაც შეგვიძლია აქ გავიყვანოთ, ხო, რაღაც ის გარემოს გარემო უნდა შეიქმნას, სადაც არ ექნება სტიმული ადამიანს, რომ ჯერ დაიწყოს პატარა გადაცდომებით და მერე რაღაც ჩაჭვრული რეაქციით გადავიდეს უფრო მძიმე დანაშაულებებს, ხო? ანუ სუბუქმა დანაშაულმაც თუ გადაცდომამაც შესაძლოა გამოიწვიოს ესეთი ჯაჭვური რეაქცია და მივიღოთ სხვა მძიმე დანაშაულები. ეს არის იდეა, ხო? ანუ როცა ადამიანი უყურებს უწესრიგო გარემოს, ის ფიქრობს, რომ თუ სხვისთვის ნებადართულია, მაშინ მე რატომ ეგზალება, ხო, თავად იწყებს ამ ფანჯრების ჩამსხვრევას პირობითად, ხო? და ასე შემდეგ. ძალიან ანუ თავიდან ვთქვათ, ანუ საეჭვო მეცნიერული ღირებულების თეზისია, კვლევებით არ დასტურდება ესეთი მიზეზშედეგობრიობა, თუმცა ეს თეზისი და ზოგადად მემარჯვენე რეალიზმის იდეები საჭირო დროს, საჭირო ადგილას აღმოჩნდა და ამ ახალ პოლიტიკურ ტალღას, თუ ახალ ეკონომიკურ პროექტს აყვა და მოერგო, თუ დასჭირდა ამ უკანასკნელს, ხო, და იქცა დომინანტურ მიდგომათ ანგლო-ამერიკულ პოლიტიკურ სივრცეში და ნაკლებად უფრო აკადემიაში, ხო? ანუ წვრილმანი დანაშაულის მიმართ, აი ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, როგორც ვიცით, ხო? ზუსტად ეს ინტელექტუალურ საყრდენს პოულობს აი ამ თეზიში, ხო? პირდაპირ არ გამომდინარეობს, თუმცა ასეთი ინტელექტუალური რაღაცა საფუძველი შეგვიძლია მივაკვლიოთ უბრალოდ ამ თეზიში, ხო? და აი პოლიტიკის და იდეების ექსპორტი ხდება მე სხვა ქვეყნებში, ჯერ ინერგება ამერიკაში, ნიუ-იორკში არის მთავარი, ასე ვთქვათ, გამოცდა ამ პოლიტიკის და მე მოცელდება სოფლის მასშტაბით და მას შორის ჩამოახცევს საქართველოს, ხო? ანუ კიდევ ერთხელ ვთქვათ, აქცენტი კეთდება სოციალურ გარემოზე და ამ გარემოს კონტროლს, ხო? ეს არის რაღაცა სოციალური პოლიტიკით, სოციალური გარემოს გამოსწორება, არამედ კონტროლი და დისციპლინა და მორალური ავტორიტეტების და ავტორიტეტის ადმი შიშის და მოგზალების დანერგვა საზოგადოებაში, ხო? და სოციალური მორალის განმტკიცება, ხო? თუმცა ამავე დროს ასეთი მიდგომა, ანუ აი ცივილური გარემოს შექმნა მემარჯვენე რეალიზმისთვის შესაძლებელია ცალკეულ სამეზობლოებში, სადაც რომ სამეზობლოები რომელიც არის წასული ხელიდან, ასე ვთქვათ, ხო? და არსებულ სამეზობლოები, სადაც უკვე შეუძლებელია ასეთი პოლიტიკა, აღარ ექვემდებარება ესეთი სამეზობლოები გამოსწორებას და აქ უკვე გვჭირდება მკაცრი პოლიციური კონტროლი. ხო? ანუ მემარჯვენე რეალიზმის სკოლის მიდგომების გარდა არსებობს სხვა ბევრი თანამედროვე თეორია, რომელიც ანუ რაციონალური აქტორის მოდელში მუშაობს, ხო? და მათ თავარ პოსტულატებს, ანუ ეს პოსტულატები რომელიც ჩამოუთვალე, ხო? არის გამჭოლა ამ თეორიებში, ხო? აი, როგორც აი რაციონალური არჩევანის თეორიები მაგალითად, რომელიც ძალიან აქტუალურია დღესაც, ხო, მაჟორის აკადემიაში. სასჯელს უილსონისთვის უნდა ახასიათებდეს არა იმდენად სიმკაცრე, და ესეც მნიშვნელოვანია, ხო, არამედ გარდაუვალობა და ესეც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, კავშირია კლასიკურ ტრადიციასთან, ხო, აქაც მოყავთ ხოლმე მემარჯვენე რეალისტებს კვლევები, რომელიც აჩვენებს, რომ ამერიკაში ბევრი დანაშაული რჩებოდა გაუხსნელი და ბევრი დანაშაული იძვრენდა თავსასამართლოდან, ამიტომ მნიშვნელოვანია მოკლედ გარდაუვალობა დანაშაულთან ბრძოლაში და მეჭურის წვრილმან დანაშაულთან, ხო? მოკლედ ბოლოსკენ ჩვენ შევაჯენოთ კიდე ამ ტრადიციასაც და შემდეგ ტრადიციასაც, რომელზეც მინდა რომ ხა გადავიდე, ხო? და შეგვიძლია მე კიდე ცალკე გავარჩიოთ. ხა მინდა რომ ზუსტად ამ დეტერმინის თუ მიდგომაზე ვისაუბრო, რომელიც როგორც თქვი, აი 70-იან წლებამდე ამ მემარჯვენე რეალიზმის მოძლიერებამდე იყო დომინანტური აკადემიაშიც და საჯარო პოლიტიკის დაგეგმვა. ანუ ეს ამ მოდელის მიხედვით რაციონალური აქტორის მოდელისგან განსხვავებით, ხო, ადამიანები არ მოქმედებენ როგორც სრულად რაციონალური არსებები, ხო, რომლებიც ანგარიშობენ სარგებელს და ხარჯს, როგორც ვთქვით, ხო? ჩვენი გადაწყვეტილება არ არის თავისუფალინების გამოვლინება, არამედ ჩვენზე ადამიანებზე გავლენას ახდენს სხვადასხვა ფაქტორი,
ბიოლოგიური, ფსიქოლოგიური და სოციალური. ხო? ეს არის სოციალური მიდგომები ჩვენ მეც დაგვჭირდება ჩვენი ეს კრიტიკული პერსპექტივა სოციალურ მიდგომაში, თუ სამ შემთხვევაში არის ძალიან კონკრეტული სოციალური მიდგომები, რომელიც ექცევა ამ დეტერმინისტულ მოდელში და პოზიტივისტურ მეცნიერულ მიდგომაში, ხო, რომელიც ვარაუდობს, რომ და გულისხმობს, რომ ადამიანის ქცევა არის დეტერმინირებული. თან შესაძლებელია იმ ფაქტორების გაზომვა მეცნიერულად, რომელიც განსაზღვრავს ჩვენს ქცევას, ანუ ცდილობს კვლევებითა და მტკიცებულებებით გაამპაროს ეს თავისი არგუმენტები, ხო? ძალიან მოკლედ მინდა რომ გავიაროთ ახლა სამივე ნაწილი, პირველ რიგში ბიოლოგიური მიდგომა, რომელიც პასუხებს ეძებს ჩვენს ბიოლოგიურ სტრუქტურაში, ხო? თუ რატომ ჩადის ადამიანი დანაშაულს. ხო, ადრეულ ეტაპზე მე-19 საუკუნეში ხდება ადამიანების დახარისხება, ბუნებით კრიმინალებად და არაკრიმინალებად, პირველ ხარისხოვან და მეორე ხარისხოვან ადამიანებად, ხო? ხდებით ისეთ მიდგომებს, როგორიც კრანიოლოგია, მაგალითად, რომელიც სწავლობს ადამიანის თავის ქალებს, ხო? ადრეულ ეტაპზე ვაპარაკობთ, ხო? და ამის მიხედვით განსაზღვრავს თავის ქალების მიხედვით, მინატომ ჩადის დანაშაულს, იგულისხმება, რომ დიდ თავის ქალაში დიდი ტვინია და პატარაში პატარა და იმ რასაც, რომელსაც ძირითად პატარა თავი აქვს განვითარების დაბოსაფეხურზეა, მაიმუნთან არის უფრო ახლოს, ხო? და ეს მიდგომა პოპულარული ხდება რაღაც პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ ნუ არა აქვს. დიახ, ზუსტად, ხო? ანუ ამ მიდგომის ნაწილია ეს, რასაც თქვენ საუბრობთ ახლა, ხო? და ეს მიდგომა პოპულარული ხდება ზუსტად ამ 19 საუკუნეში, იმიტომ რომ თანხვედრაშია ამ მონოფლობელური სისტემის ინტერესებით, ხო? ის რეალურად ამართლებს და ლეგიტიმაციას აკეთებს ამ სისტემის გამოარჩევს ცალკეულ რასებს, შავკანიანებს, ხო? ძირითადად როგორც ევოლუციური კიბის დაბალსაფეხურზე ყოფთ და მიდრეკილებს ანტისოციალური ქმედებებს. თქვენი არის იმ ისტორიულ კონტექსტთან, რომელშიც დომინანტური ხდება ესეთი მიდგომები და ამ შემთხვევაში არის სწორედ რაღაც მონოპოლიური სისტემა, იმიტომ რომ ასეთ არის ლეგიტიმაციას აკეთებს ამ სისტემას, ხო? ანუ დანაშაულის ბიოლოგიური ახსნების ტრადიციის მთავარი წარმომადგენელი არის ლამბროზო, ხო, რომელიც მე-19 საუკუნის ჩეზარე ლამბროზო, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოსკენ ანვითარებს თავის ცნობილ და პრობლემურ თეორიას, ის აკვირდება ადამიანის სახის ნაკვთებს, ხო, აგებულებას და სხეულის სხვა ნაწილებს და აკეთებს ასე კლასიფიცირებას მახასიათებლების, რომელიც ამ თეორიის თანახმად დამახასიათებელია დანაშაულისთვის, ხო? აი არ პროპორციული ზომის ცხვირი, ყურები, თვალები, ხო, ქალები, წვერები თუ უთმოკაცები და ეს ჩამონათვალი მუდმივად იცვლება თან ლამბროზოსთან, ხო? და ლამბროზო და თავის მოწაფეები ან მონაწილეობენ სასამართლო პროცესებში, აკვირდებიან ადამიანების ნაკვთებს და რაღაც ექსპერტულ დასკვნას იძლევიან, რამდენად არის ესა თუ ის პიროვნება კრიმინალი და ასე შემდეგ ზედაპირული დაკვირვებით, ხო? ანუ ლამბროზო მაგალითად ტატუს მიიჩნევდა ერთ-ერთ ნიშნად დანაშაულის ამოსაცნობად, ხო? იდეა ის იყო, რომ ადამიანი მის სტატუსს იკეთებს, ხო, ტკივილის თმენის უნარი აქვს და მასე საშელის შიში ნაკლებად მოქმედებს და ასე შემდეგ, ხო? თანამედროვე ბიოლოგიური კვლევები, ნუ, ბევრად დახვეწილია თავისთავად, ხო, საუბარი აღარ არის მოწოდებით დანაშაულებზე, არამედ სხვადასხვა ბიოლოგიურ ფაქტორზე, რომელიც აუცილებლობით არითარგმნება დანაშაულში, თუმცა შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ვისაუბროთ მიდრეკილებებზე, ტენდენციებზე, ძალადობისკენ და ასე შემდეგ. ხო, ამ შემთხვევაში შესწავლის საგანია ხოლმე გენეტიკური სტრუქტურა, ნევროლოგია, ტვინის დაავადებები, ხო, ჰორმონები, შაქრის დონე სისხლში, ადრენალინის მოცულობა, ინტოქსიკაციები, ალერგია, ხო, ალერგიები, მაგალითად, ესეთი კვლევა ჩატარდა შეერთებულ შტატებში და დადგინდა მის შედეგობრივი კორელაცია ხორბლის მოხმარებასა და ძალადობრივ ქმედებებს შორის, ხო, და ვარაუდია ის, რომ ხორბალზე ალერგია შეიძლება იყოს მიზეზი ძალადობის, ხო, ცოტა კომიკურად შეიძლება შეხედდეს, მაგრამ კვალიფიციური კვლევა არის და საინტერესო აქ არის ის, რომ თუ ასეთი არობა კორელაცია მის შედეგობრივად დამტკიცდა, წარმოვიდგინოთ, რომ გამოდის, რომ დანაშაული
დანაშაულის კონტროლის ერთ-ერთი მიმართულება შეიძლება გახდეს ხორბლისგან მოდიფიცირება, ხო? დავაზღვიოთ ალერგია და შესაბამისად ძალადობრივი ქმედებებისგან მიდრეკილება. უფრო საინტერესო ალბათ არის ხოლმე ბიოსოციალური მიდგომები, რომლებიც ბიოლოგიურ და სოციალურ ფაქტორებს ერთობლიობაში ისწავლობენ. ასეთი საინტერესო კვლევა ჩატარდა ისე შტატებში, იცით რომ მაღალი არის შტატებში შავკანიანთა დანაშაული, ხო, პროცენტულად შავკანიანები სხვებზე ხშირად ჩადიან ხოლმე დანაშაულს, ამიტომ მიზეზების კვლევას დიდი რესურსი ეთმობა ხოლმე იქ და ერთ-ერთი კვლევით ადგინდა კავშირი რკინით მოწამვლასა და ძალადობრივ ქმედებაში. ხო და აღმოჩნდა, რომ აი ღარიბი შავკანიანი ოჯახები იყენებენ დაბალი ხარისხის საღებავს სახლის შესაღებად, რომელიც შეიცავს რკინას და ხდება ხოლმე შავკანიანების მოწამვლის მიზეზი. თავად მოწამვლა კი იწვევს მე სოციალურ, ხო, ანტისოციალურ, ემოციური სიმყარის დაკარგვას, ფეთქებადობას და ასე შემდეგ. ხო, ანუ საუბარი არა იმაზე, რომ აუცილებლობით ითარგმნება ეს ასეთი მოწამვლა დანაშაულში, ანუ რომ მარტო ეს მიზეზია დანაშაულის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზდის ამის რისკს და თავად საინტერესოა, როგორ აისახება სოციალური გარემო, სიღარიბე ბიოლოგიაზე და შემდეგ უკვე კონკრეტულ ქმედებებს, ხო? ანუ ამ ყველაფერზე საუბრობ იმისთვის, რომ უბრალოდ წარმოვიდგინოთ, ანუ ჩვენი მიზანი არ არის ამ ლექციების და ლექციათა ციკლის ფარგლებში, რომ სათითაოდ თითოეული თეორია, განსაკუთრებით კლასიკური კრიმინოლოგიიდან, დეტერმინისტული მოდელიდან განვიხილოთ. ჩვენ გვინდა უბრალოდ რომ დღეს გამოუკვეთოთ ის, თუ რა არის ის სფერო და პერსპექტივა, რომელიც გაიშლება შემდეგი ლექციის განმავლობაში, ხო, ლექციების, ხო? ფსიქოლოგიურ ფაქტორებზე ძალიან მოკლედ ვიტყვი, ხო, რაც უცბად რომ გავიაროთ, ხო, საუბარი აქ სხეულზე, ფსიქიკაზე, დანაშაულის მიზეზები შეგვიძლია ვეძებოთ ადრეულ ასაკში, სოციალიზაციასთან დაკავშირებულ პრობლემებში, ფსიქოლოგიურ ტრავმებში და ასე შემდეგ, რაც განაპირობებს იმას, რომ ზასულობაში ადამიანი ყალიბდება კრიმინალად ან მიდრეკილია კრიმინალისკენ და აქ მნიშვნელოვანია ხოლმე აქვს ადრეულ ეტაპზე ფსიქიატრიული ჩარევები და ასე შემდეგ, ხო? ანუ დეტერმინისტული მოდელი ერთი იყო ბიოლოგიური ფაქტორები, რომელიც გავლენას ახდენს ადამიანის ქმედებაზე, მეორე არის ფსიქოლოგიური ფაქტორები, ასევე გავლენის მოხდენი და სოციოლოგიური მიდგომა, რომელიც ჩვენთვის უკვე საინტერესო არის ამ ციკლის მიზნებიდან გამომდინარე, ხო? სოციოლოგიური თეორიები, დანაშაულის სოციოლოგიური თეორიები, როგორც აი აქამდე განხილული ყველა მიდგომის მიზანი არის დანაშაულის მიზეზების გამოვლენა და დანაშაულის კონტროლი, ხო? ეს უნდა დავიმახსოვროთ, იმიტომ რომ ამ ხრივ განსხვავდება ეს ყველა მიდგომა, რაც ეს განვიხილეთ კრიტიკული პერსპექტივიდან, იმიტომ კრიტიკული პერსპექტივის მიზანი არ არის დანაშაულის კონტროლი, ხო? და დანაშაულის კონტროლისთვის შესაბამისი რეკომენდაციების გაცემა, ხო? მე არც მინდა არც სოციოლოგიურ მიდგომაზე მინდა გავჩერდე დიდ ხანს, მაგრამ ამ შემთხვევაში არა იმიტომ რომ რელევანტური არ არის, არამედ იმიტომ რომ პირიქით რელევანტურია და შემდეგ ლექციაზე თორნიკე გელიანი წაუძღვება ლექციას და ის შეეხება სოციოლოგიურ თეორიებს ქართული კონტექსტის გათვალისწინებით და უფრო სიღრმისეულად შეძლებ უკვე ამ შაბათს ამ თემებზე საუბარს და თემების განხილვას. ხო, ზოგადად რომ თქვათ, ან თუ ბიოლოგიური და ფსიქოლოგიური მიდგომები ფოკუსირდება ინდივიდზე და ინდივიდის პრობლემებზე, ფსიქოლოგიურ და ბიოლოგიურ მახასიათებლებზე, ხო, შესაბამისად, და თუ რაციონალური აქტორის მოდელი, რომელიც თავიდან განვიხილეთ, საუბრობს თავისუფალ არჩევანზე და ამნაშავის, სოციოლოგიური მიდგომები აკვირდება სოციალურ ჯგუფებს, ხო, და მათ შორის განსხვავებებს. და ზოგადად სოციალურ ზოგადად ანუ სოციალურ ორგანიზებას რა გავლენა აქვს დანაშაულს. ანუ სხვადასხვა სოციოლოგიური თეორია სხვადასხვა სხვადასხვა და ფაქტორზე ამახვილებს ყურადღებას, ნაწილი აქცენტს აკეთებს სოციოეკონომიკურ ფაქტორებზე, ნაწილი კულტურულ ნორმებზე, აქაც არაერთი უამრავი ათობით თეორია არსებობს, რომელიც საკითხავთ განხილვას არ ვაპირებ, უბრალოდ იმისთვის რომ მიხვდეთ რა ტიპის მიდგომასთან გვაქვს საქმე. ასე ზოგად მიმოხილოს ვაკეთებ, ხო? ამ მიდგომისთვის ანუ ცენტრალური ფიგურა არის ემილ დურკემი თუ დურკეიმი და ზოგადად მე-19 საუკუნის ფრანგი სოციოლოგები, ხო, რომლებიც სწავლობენ ახალ ეპოქას და აქაც მნიშვნელოვანია ისტორიული კონტექსტი, ხო, რატომ ხდება
რატომ იწება კვლევა ამ მიმართულებით და ინტერესი, რატომ ჩდება ამ ყველაფრის, ხო, ეს არის ინდუსტრიული რევოლუციის ახალი კომპლექსური ურბანული საზოგადოების ეპოქა, რომელიც აღარ ეფუძნება ტრადიციულ ინსტიტუტებს, ტრადიციულ სოციალურ პრაქტიკებს, ხო, შემადუღებელ ინსტიტუტებს და ღირებულებებს, და სადაც ახალი ტიპის გამოწვევებია და პრობლემები, ხო, სიღარიბე, ბავშვების სიღარიბე, უთანასწორობა, კრიმინალიტეტი და ცდილობენ მოკლედ ახსნან რა ლოგიკით და მანქანებით არსებობს ასეთი საზოგადოება, როგორც საზოგადოება და რა აკრავს ამ საზოგადოებას, ხო, იკვლევენ მათ შორის დანაშაულის მიზეზებს და დანაშაულის ფუნქციას საზოგადოებაში, როგორც დურკემი აკეთებს ამას და ქმნიან საფუძველს უკვე მეოცე საუკუნის კრიმინოლოგიური თეორიებისთვის, ხო, მეოცე საუკუნეში გვაქვს ჩიკაგოს ცნობილი სკოლა, ხო, რომელიც შემთხვევით არ აღმოჩნდა ასევე ჩიკაგოში, იმიტომ რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში მთავარი ინდუსტრიული და ურბანიზებული ქალაქი იყო, მზარდი ურბანიზაცია მიდიოდა ქალაქში და შესაბამისად ამდები პრობლემები ჰქონდა და ჩიკაგოს სკოლა განიხილავს კრიმინალს ქალაქის გეოგრაფიის მიხედვით და ქალაქის გეოგრაფიაზე დაკვირვებით და ხო რაღაცა პარადიგმატულ ესეთ თეზის და თეორიას გვთავაზობს, რომელიც შეიძლება გამოიყენოს სხვადასხვა ქალაქის განხილვის დროს, იქ სადაც არის ცენტრი რესურსები იწარმოება, იმის გარშემო შრეების მიხედვით შეგვიძლია განვასხვაოთ კრიმინოგენური სიტუაციები ამ შრეებში, ხო, სად არის უფრო მაღალი და რატომ და როგორ მიემართება ეს რესურსების წარმოების ცენტრს და ასე შემდეგ. ხო, ძალიან გავლენიანი ამერიკელი სოციოლოგი რობერტ მერტონი და მისი ცნეხის თეორია, strain theory, შეიძლება ვთარგმნო ცნეხის თეორიად, რომელიც გულისხმობს რას, რომ ამერიკული ოცნების, ხო, მატერიალური წარმატების იდეალის პრობლემებზე საუბრობს, უარყოფით გავლენაზე ამერიკაში, აცდენაზე, ან სოციალურ მოლოდინებსა და შესაძლებლობებს შორის, რაც იწვევს წნეხს ადამიანზე, უბიძგებს დანაშაულისკენ, თან იმის გათვალისწინებით, რომ ამერიკული ოცნების იდეალი, ხო, რომ ფოკუსირდება ძირითადად მიზანზე და არა ან წარმატებაზე უფრო ვიდრე საშუალებაზე, ხო, ან კანონიერი იქნება უკანონო, ამაზე დიდი სოციალური კონტროლი არ არის, რაც ამახალისებელი არის მერტონის აზრით დანაშაულის, ხო, და მრავალი სხვა თეორია სოციოლოგიური პერსპექტივიდან, ანუ ამ და სხვა თემებზე, როგორც თქვი, თორნიკე გერლიანი საუბრებს ამ შაბათს და შემდეგ უკვე თამარ გვასალია ზუსტად საქართველოსზე ჩატარებულ კვლევაზე, სადაც გამოკვლეულია სოციოეკონომიკური ფაქტორების გავლენა დანაშაულზე და სოციალური პოლიტიკის და სისხლსამართლის პოლიტიკის ურთიერთმიმართება არის გაანალიზებული ამ უახლეს კვლევაზე თამარ გვასალია და თორნიკე გერლიანი საუბრებენ და ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი უნდა გამოყოს, ხო? თუმცა ეს ყველაფერი, რაც აქამდე ვისაუბრეთ, რჩება დეტერმინისტურ მოდელში, ხო? და რჩება მიზანი, აი მიდგომის არის დანაშაულის კონტროლი. რითიც ის განსხვავდება ამ კრიტიკული პერსპექტივისგან, რომელზეც უნდა რომ გადავიდე, ხო? ეხა შეგვიძლია რომ ჩვენ განვიხილოთ კრიტიკა რაციონალური აქტორის და დეტერმინისტური მოდელების, ხო, მიდგომების და აი ამ კრიტიკის შემდეგ გამოვკვეთოთ რითი განსხვავდება კრიტიკული პერსპექტივა, ხო, მთავარი პოსტულატები, რითაც განსხვავდება ეს პირველი ორი ტრადიცია, რომელიც მიმოვიხილეთ კრიტიკული პერსპექტივისგან, ხო? ანუ პირველი ორი ტრადიცია სტატუს კვოს, ანუ არსებულ სისტემას, სისხლის სამართლის გამოდებულებას, დანაშაულის დეფინიციებს, ხო, უკრიტიკოდ იღებს, ეს არის ის რის გამოც აკრიტიკებენ ხოლმე ამ ტრადიციებს, ხო, ანუ უკრიტიკო მიღება არის იმისა, თუ რა არის დანაშაული საზოგადოებაში. ანუ კითხვა არ დაესმის თავად იმას, თუ რატომ არის ესა თუ ის ქმედება კრიმინალიზებული, უბრალოდ იღებენ ეს ტრადიციები არსებულ დეფინიციებს და პირდაპირ გადადიან დანაშაულის მიზეზების კვლევაზე და მასთან ბრძოლის პოლიტიკას, ხო? ანუ ფოკუსი არის დანაშაულებრივი ქცევის მიზეზები და დანაშაულთან ბრძოლა და არაქცევის კრიმინალიზება. ანუ რატო ხდება კონკრეტული ქცევა კრიმინალიზებული
ამის გამოკვლევა არ არის აი პირველი ორი ტრადიციის თუ მოდელის ინტერესი. და არის სწორედ კრიტიკული პერსპექტივის ერთ-ერთი მთავარი ხაზი, ხო? ანუ სასჯელი ამ პერსპექტივიდან არის ეფექტური ან არაეფექტური, ხო, მექანიზმი დანაშაულის კონტროლის. ესეც განსხვავება არის კრიტიკული პერსპექტივისგან, იმიტომ რომ კრიტიკულ პერსპექტივაში სასჯელს აქვს უფრო შორს მიმავალი სხვა მიზნები, რომელიც ცდება დანაშაულის კონტროლის ან დანაშაულის აკვირთვის მიზნებს, ხო? აქ თითქოს საიმოურ ტრადიციაში აზეზე დათქმა და ვარაუდია, რომ სასჯელი ეს არის უბრალოდ პასუხი დანაშაულზე, ეფექტური ან არაეფექტური, ხო? და ნუ მიზანი არის, რომ ეს პასუხი იყოს ეფექტური, ანუ სისხლის სამართლის სისტემა იყოს ეფექტური. ხო? ანუ ზოგადი თეორიული პერსპექტივა, რომელიც აი ამ ტრადიციებს ახასიათებს, ჩვენს მიერ უკვე განხილულს, არის შემდეგი, რომ საზოგადოება ფუნდამენტურ დონეზე დაფუძნებულია კონსენსუსზე, ღირებულებების, წესების, ნორმების გარშემო. ხო, ანუ დანაშაულები წარმოადგენენ მარგინალურ ჯგუფს, რომელიც ანომალიურია, ხო, სხვა და სხვა მხრივ საზოგადოება კონსენსუსზე არის დაფუძნებული და ეს უბრალოდ რაღაცა ეს ანომალიური ჯგუფია, რომელსაც უნდა რომელიც უნდა აკონტროლოთ ან მათ ვიზრუნოთ, გააჩნია რომელი პერსპექტივიდან უყურებთ ამას, ხო? მთავარი არის, რომ ეს იდეა, რომ საზოგადოება ფუნდამენტურ დონეზე არის კონსენსუსზე დაფუძნებული, ანუ საზოგადოება არის რაღაც ტიპის შეთანხმება, ხო? საზოგადოებრივი ხელშეკრულების შედეგი თუ გნებავთ, ხო? და სამართალი გამოხატავს აი სოციალური წესრიგის საჭიროებას, ხო? სამართალი გამოხატავს იმ ღირებულებებს, რომლის გარშემოც საზოგადოებაში არის კონსენსუსი. ხო, ანუ ჩვენ სოციალური კონტრაქტის მონაწილეები თანხმდებით, რომ ჩამოვაყალიბოთ, შევქმნათ პოლიტიკური ერთობა, რომლის მიზანიც იქნება დაიცვას ჩვენი უფლებები და თავისუფლებები და სამართალი აირეკლავს ფუნდამენტურ დონეზე აი ჩვენ შეთანხმებას. ანუ სამართალი იქნება მთელი ან უდიდესი ნაწილის მონაწილეობით საზოგადოების. სამართალი არის ასევე მიუკერძოებელი სისტემა აი ამ ტრადიციაში, რომელიც იცავს საჯარო და არაკერძო ინტერესებს, ხო? აგვარებს კონფლიქტებს ინდივიდებს შორის და თუ გვინდა სოციალური ცვლილება, ეს უნდა მოხდეს ინსტიტუციონალური წყობის ფარგლებში, იმიტომ რომ ფუნდამენტურ დონეზე ეს წყობა არის ლეგიტიმური. იმიტომ რომ ასე თანხმება და მხარს უჭერს საზოგადოების უდიდესი ნაწილი, ხო, ვინც არ ეთანხმება, ის კრიმინალია და მარგინალური ჯგუფია და როგორც თქვით, ან უნდა ვიზრუნოთ, ან უნდა მკაცრად მოახდინოთ მათი დისციპლინირება, გააჩნია რომელი თეორია არის განხილვის საგანი, ხო? ეს არის ეს ძირითადი პოსტულატები, რაც ამ ორ მოდელს და უამრავ თეორიას ამ მოდელში აერთიანებს და განასხვავებს კრიტიკული ტრადიციის. რა არის თავარი ეს თქო პრინციპები და პოსტულატები, რაც გამოარჩევს კრიტიკულ ტრადიციას სხვებისგან და რა არის თავარი ხაზები, რასაც იკვლევს და რასაც ხედავთ კრიტიკულ ტრადიციაში. ხო, კრიტიკული ტრადიციაც სოციოლოგიური პერსპექტივიდან სწავლობს დანაშაულს და სასჯელს, ანუ მსგავსა დეტერმინისტული მოდელის სოციოლოგიური მიდგომებისა, ანუ არაინტერესებს რაციონალური ადამიანის შესახებ თქმა, ან თუ აინტერესებს იმდენად რომ ანუ გააბათილოს ის, ხო? არაინტერესებს დიდად ბიოლოგიური და ფსიქოლოგიური მიდგომები, აინტერესებს ის თუ რა გავლენა აქვს დანაშაულზე სოციალურ სტრუქტურას, ხო? ამით გავს სოციოლოგიურ მიდგომას, ხო? რა ფუნქცია აქვს დანაშაულს და კრიმინალიზებას საზოგადოებაში, ხო? არსებულ წყობაში და რა მიზნები აქვს სასჯელს და სისხლის სამართლის კანონმდებლობას და პოლიტიკას ამ საზოგადოებაში, ხო? აი ამ ტრადიციაში დანაშაულის მიზეზები დანაშაულად მონიშნა ცალკეული ინდივიდების და ჯგუფების და სასჯელის ფორმები და მეთოდები, ხო, ემსახურება ძალაუფლების, დომინანტი ან გაბატონებული სოციალური ჯგუფის ინტერესებს და ეს ყველაფერი ხდება დამორჩილებული და ჩაგრული ჯგუფის ჯგუფების ხარჯს, ხო? ანუ ზოგადი თეორიული პერსპექტივაა, რომ საზოგადოება ფუნდამენტურ დონეზე კონფლიქტურია და არ ეფუძნება კონსენსუსს. ხო, აქ ხედავთ ესეთ კაფეო გამიჯვნას აი ორი ტრადიციისგან. ხო, ეს ორი მოდელი ეფუძნება იდეას, რომ ფუნდამენტურ დონეზე საზოგადოებაში არის კონსენსუსი ღირებულებების გარშემო, ფუნდამენტურ დონეზე
არსებული წყობა არის ლეგიტიმური და სამართალი ასახავს და ირეკლავს ამ კონსენსუსს. ხო, და შესაბამისად, ნუ თუ რამე უნდა შევცვალოთ, უნდა შევცვალოთ არსებულ სისტემაშივე, იმიტომ რომ, ну, როგორც ვთქვით, ფუნდამენტურად ის არის სამართლიანი. ხო, ანუ საზოგადოება შედგება ამ კრიტიკული პერსპექტივიდან დაპირისპირებული სოციალური ჯგუფებისგან. ხო, ეს არის კლასები მარქსისტულ ტრადიციაში, კაპიტალისტური კლასი და შრომელთა კლასი, ხო, პირველი ფლობს წარმოების საშუალებებს, მეორე მუშაობს, მათთვის ვინც წარმოების საშუალებებს ფლობს, ხო, არის სხვა კრიტიკული მიდგომები და თეორიები, რომლებიც კლასობრივი ჩაგვრის მიღმა ხედავენ სხვა ტიპის ჩაგვრებსაც, ხო, რომელიც არ დაიყვანება კლასობრივ ჩაგვრამდე, პატრიარქატი იქნება, ეს თუ რასიზმი და ასე შემდეგ. ხომ? ანუ რას ნიშნავს, რომ კონფლიქტურია საზოგადოება და არაა დაფუძნებული სოციალურ კონტრაქტზე და თანხმობაზე მოქალაქეების. ხო, ეს ნიშნავს, რომ სამართალი არ გამოხატავს საზოგადოებაში არსებულ ღირებულებით კონსენსუსს. იმიტომ ეს კონსენსუსი არ არსებობს. ხო, კონსენსუსი იმაზე თუ რა არის სამართლიანი, მაგალითად, ხო? პირიქით სამართალი იქმნება ამ დომინანტური ჯგუფის მიერ და გამოხატავს ძალაუფლების ინტერესებს. ხო, როგორც ინა მოდელებში იყო არსებული წყობა ფუნდამენტურ დონეზე მიჩნეული ლეგიტიმურად, ამ შემთხვევაში ასე არ არის, როგორც თქვით, და შესაბამისად აი სოციალური ცვლილებები არის არა რაღაც ინსტიტუტის შიგნით მიმდინარე რეფორმის შედეგი, ან უნდა იყოს, არამედ კონფლიქტის შედეგი და ზოგადად საზოგადოება საჭიროებს ფუნდამენტურ ტრანსფორმაციას. ხო? ანუ კრიტიკული ტრადიციის მნიშვნელოვანი ხაზი ფოკუსირდება არა დანაშაულის გამომწვევ მიზეზებზე, თუმცა ესეც აინტერესებთ, ანუ მინ რატო ჩადის დანაშაულს, არამედ იმაზე, თუ როგორ და რატომ ხდება კონკრეტული ქცევების და ინდივიდების თუ ჯგუფების კრიმინალიზება. ხო, როგორია კრიმინალიზების ეს პროცესი? ვინ არის ჩართული ამ პროცესში? ვის ინტერესებს ემსახურება ეს პროცესი? ვინ ჩაგრება ამ პროცესში? ვინ არის მსხვერპლი? ხო, ანუ ისმის კითხვა, რატომ ითვლება ცალკეული ქცევები დანაშაულად? და არ მხოლოდ ის კითხვა, რაც განხილული იყო წინა მიდგომებში, ხო, რატომ ჩადის ადამიანი დანაშაულს. ხო? აი ამ ხრი ყველაზე ცნობილი ესეთ კრიმინოლოგიური თეორიები ქართულად სახელმწიფოში როგორც ნახე არის ეტიკეტირების თეორია, ეტიკეტირების პროცესი, ხო, ლეიბლინგ თეორიები, რომლებიც სწავლობენ სწორედ აი ამ პროცესს, როგორ და რატომ მოინიშნებიან ცალკეული სოციალური ჯგუფები, როგორც წესი გარიყული და ღარიბი ჯგუფები დამნაშავეთ, ხო? და როგორ ერგება მეორე დამნაშავეთ მონიშნულ ადამიანს, როგორ ერგება თავად ეს ადამიანი ამიარლიხს, ხო? ითვისებს ამიარლიხს და შესაბამისად იარლიხის მიკერება თავად აწარმოოს მეორე კრიმინალს, ეს არის სწორედ ეს კრიტიკა, რომელიც ადრეულ ეტიკეტირების თეორიებს ჰქონდათ და გარდა ამისა ფოკუსია იმაზე, თუ ვის ინტერესშია ეს იარლიყი, ხო? ან მონიშნა დანაშაულებად კრიმინალიზება ჯგუფების და ინდივიდების და რას ემსახურება ის მორალური პანიკა ხოლმე, ხო, მნიშვნელოვანი ტერმინია ესეც, ამასაც განვიხილავთ, რომელთაც ხდება ამ საზოგადოების აღშფოთების გამოწვევა რაღაც საკითხზე, რომელიღაც ჯგუფის მიმართ, საზოგადოების გაერთიანება საერთო მტრის წინააღმდეგ და შემდეგ ამ სახელმწიფოს მიერ აი მოწინააღმდეგის დამარცხებით ლეგიტიმაციის შეძენა, ანუ იქნება მტერი, რომელსაც მე ამარცხებს და უზრუნველყოფს თავის ლეგიტიმაციას, ხო? და მაგალითად აი გვიანდელი ეტიკეტირების თეორიები რასობრივი კრიმინოლოგია, ხო, რასიზმით ხსნის იგივე ამერიკაში განსაკუთრებით ჩავკანიანთა მონიშნულს დამნაშავეებთან, რასიზმით, რომელიც გამოიყენება პოლიტიკურად, ხო, ძალაუფლების ლეგიტიმაციის გასამყარებლად, ხო. აი კრიტიკული ტრადიციის მიხედვით სამართლის სამართლის სუბიექტი არის დაბალი სოციალური ფენები არიან, ხო, მაშინ როცა მდიდარი და პრივილეგირებული ფენების ქცევები, ანუ გულუბელყოფილია, ან არ არის კრიმინალიზებული ხშირ შემთხვევაში, ხო, ამის მაგალითი ზოგადად არის ის აქცენტი, რომელიც კეთდება ხოლმე ქუჩის დანაშაულზე და სიბრმავე ხშირად მაგალითად ფინანსური დანაშაულის მიმართ, ხო? ეს არის ისაც აინტერესებს ხშირად კრიტიკულ პერსპექტივას, ხო? თუ გაინტერესებთ მაგალითად ეს საკითხი, შეგიძლიათ გაიცნოთ ამ ფილმებიც არის დოკუმენტური ამ თემაზე, კრეკის ნარკოტიკის თანბრძოლის ისტორია ამერიკაში ნიქსონის და რეიგანის დროს ძალიან გააქტიურდა ეს თემა, რომ
გავრცელდა კრეკი, რომელსაც მოიხმარდნენ ძირითადად ძიმე ნარკოტიკები, რომელსაც მოიხმარდნენ ძირითადად შავკანიანები და ღარიბები, ხო? თუმცა საინტერესო არის სწორედ ჩვენთვის ის, რომ ამავე დროს გავრცელდა კოკაინიც აქტიურად, მაგრამ მისი მოხმარებელი იყო პრივილეგირებული ნაწილი საზოგადოების და სახელმწიფოს თავარი ობიექტი გახდა სწორედ კრეკი და არა კოკაინი და აქ ჩანს უზადა ეს ისაც აღნიშნე, ხო, ეს განსხვავება და ფოკუსი ნაკლებად პრივილეგირებულ ღარიბ ნაწილზე საზოგადოების, რომელიც საფუძვლად უდევს ხოლმე ის სამართლის პოლიტიკას და ამის გამოვლენა, გამოკვეთა, მიზეზების ძიება და მისი კრიტიკა არის ხოლმე ამ ტრადიციის ერთ-ერთი ხაზი, ხო? რაც შეეხება დანაშაულის გამომწვევ მიზეზებს, რომელიც ასევე აინტერესებს ამ ტრადიციას, თუმცა არა იმ მიზნით, რომ რაღაცა რეფორმები და რეკომენდაციები შეიმუშაოს, ხო? მაგალითად მარქსისტული მიდგომით კაპიტალიზმი ზოგადად ფუნდამენტურად კრიმინოგენურია, ხო? გარდაულად იწვევს დანაშაულს, სადგან დანაშაულის მიზეზი არის კლასობრივი საზოგადოებაში, კლასობრივი საზოგადოებაში არსებული კონფლიქტი კლასებს შორის და აქ დანაშაულის მიზეზებს ხსნიან ამ გარდაუვალ ეკონომიკურ კრიზისებზე და ზოგადად კაპიტალიზმის შინაგან წინააღმდეგობაზე მითითებით. ხო, ცალკეული ქცევების და სოციალური ჯგუფების კრიმინალიზება, ანუ დანაშაულებად მონიშნა, იარლიყის მიმაგრება და სასჯელის არსებული ფორმები, მოკლედ აი ამ პერსპექტივიდან ემსახურება ამ დომინანტური სოციალური ჯგუფების ინტერესებს და არ არის საზოგადოებრივი კონსენსუსის შედეგი. და ბოლოს სასჯელის საკითხი, რომელზეც კითხვაც დაისვა, ხო, როგორც თქვით, ანუ კრიტიკულ ტრადიციაში სასჯელის მიზნები სტება დანაშაულის კონტროლის მიზნებს, ხო? იგივე ფუკოსთან სასჯელი არის ძალოფლების იარაღი კონტროლის და დისციპლინირების, რომელიც უფრო ფართო ტიპის კონტროლს გულისხმობს, ვიდრე უბრალოდ დანაშაულის აღკვეთას თუ პრევენციას, ხო? მარქსისტული პერსპექტივიდან სასჯელი არის ძალოფლების იარაღი, რომელიც ემსახურება პირველ რიგში არადანაშაულის კონტროლს, არამედ კაპიტალისტური კლასის ინტერესებს. ხო, სადამ შეიძლება ინსტიტუტების ბუნება არის გადაჯაჭვული წარმოების არსებულ ფორმებთან და ეკონომიკურ მოთხოვნებთან, ხო, და იმ ცდელობებთან, რაც აქვს გაბატონებულ კლასს, რომ შეინარჩუნოს სოციალური და ეკონომიკური დომინაცია დამორჩილებულ კლასებს. ანუ აი მარქსისტული მიდგომა სასჯელთან დაკავშირებით სვამს შემდეგ ძირითად კითხვებს და ამას ყველაფერს განიხილავთ მე თქვენ თონიკე ჩივაძესთან და მათი გაბიცინაშვილთან ერთად ორი ლექციის ფარგლებში, უბრალოდ რაღაცა მიგახვედროთ, რაზე არის საუბარი, ხო? მარქსისტული მიდგომა სვამს კითხვებს, როგორ განსაზღვრავს კლასობრივი ურთიერთობები სასჯელის ფორმებს და სისტემას, ხო? სვამს კითხვას, თუ როგორ ინარჩუნებს და აწარმოებს სასჯელი კლასობრივ საზოგადოებას, ხო? აი განსხვავებულ აქცენტებს სვამენ ხოლმე მარქსისტულ ტრადიციაში ავტორები, ზოგისთვის სასჯელი ასრულებს ხოლმე პირველ რიგში პოლიტიკურ, იდეოლოგიურ ფუნქციას, ხო? გაბატონებული კლასის ჰეგემონიის შენარჩუნებისთვის, ან ასრულებს პირდაპირ რეპრესიულ ფუნქციას, ხო, ან სიმბოლური ლეგიტიმაციის წყაროა ხოლმე სახელმწიფოსთვის, ხო? ან სისხლსამართლის ამ იდეოლოგიურ და პოლიტიკურ ფუნქციაზე და ბუნებაზე სხვა საკითხებთან ერთად ისაუბრებს ვაკონაცლიშვილი, როცა ერთი ლექცია დაეთმობა ევგენი პაშუკანისის შესახებ ლექციას, ეს იქნება ზუსტად მარქსისტული პერსპექტივიდან გაკრიტიკება სისხლსამართლისა, სამართლის ცნობილი თეორეტიკოსი ევგენი პაშუკანისის ნაშრომზე იქნება ეს ლექცია და გირჩევთ რომ არ გამოტოვოთ და პოლიტიკურ-ეკონომიური პერსპექტივები, ხო, ანუ როცა დანაშაული და სასჯელი უკავშირდება წარმოების წესის ეკონომიკურ მოთხოვნებს, ხო, სხვადასხვა თეორიაში. მაგალითისთვის ასეთი ფუნდამენტური ტექსტი არის საუკუნის ასაწყისში რუშის და კიკჰაიმერის ავტორობით, ხო, რომლებიც ასე ხსნიან სასჯელის მიზნებს და ფუნქციას, ხო, როცა სამუშაო უკავშირებენ უმუშევრობას მაგალითად და ბიზნეს ციკლებს და ასე შემდეგ, ხო, როცა სამუშაო ძალის ზედმეტობა, ხო, როცა დაბალია უმუშევრობა, ძალოუფლება რუშისთვის და კიკჰაიმერისთვის დაუდევრად ეპყრობა ადამიანებს, შესაბამისად შუა საუკუნეებში ვხედავთ მაგალითად სიკვდილის დასჯისა და წამების დიდ მასშტაბს, ხო? მაგრამ უცებ უკვე სამუშაო ძალა დეფიციტშია და მნიშვნელოვანი რესურსი ხდება, სადამსჯელო ინსტიტუტების მიზანი ხდება
დანაშაულების სამუშაო ძალად გამოყენება, ხო? ასე რომ ეს შრომის ბაზარი ამით გომით განსაზღვრავს სადამსჯელო ინსტიტუტებსაც და არა მხოლოდ შრომელების ყოველდღიურ პირობებს, ხო? ანუ შრომის ბაზარი კიდევ ერთი მიმართულებით ახდენს გავლენას სადამსჯელო ინსტიტუტებზე, ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით, ხო, აუცილებელია რომ დანაშაულის ჩადენა ან პოლიტიკური წინააღმდეგობა უფრო უსიამოვნო იყოს, უსარგებლო იყოს ადამიანისთვის, ვიდრე ცხოვრების პირობები, რომელშიც თუნდაც გაუსაზლისი, რომელშიც დაბოფინას უწევს ცხოვრება. ანუ საჯელი განისაზღვრება არა იმდენად დანაშაულის სიმძიმით, არამედ ცალკეული სოციალური ჯგუფების ცხოვრების დონით და პირობებით და პირობებიდან გამომდინარე იცვლება. ლუში და კაიმერი ხა ამას მიიღებს როგორც ჭეშმარიტებას, უბრალოდ ერთ-ერთი მაგალითია აი მიდგომისა, რომელსაც ეკონომიკური მიდგომა გვთავაზობს, ხო? თუ ზედმეტობა მუშახელის შრომის და ცხოვრების პირობები უარესდება და დანაშაულის რისკები იზრდება, ამ კაცრი სასჯელის საჭიროებაც ჩდება, რომ დააწმოს, ანუ შრომელები იმაში, რომ პატიოსანი თუნდაც რაღაცა გაუსაზრდელი ძიმე შრომა უალტერნატიულია, ხო? ანუ სისხლსამართლის სისტემის გაუმჯობესება ხდება მაშინ, როცა ამ პერსპექტივით, ხო, როცა ეკონომიკური სიტუაცია უმჯობესდება, ხო, და ამ დროს ჰუმანიტარული პრინციპებიც აღმოჩნდება ხოლმე, თუმცა ანუ ჰუმანიტარული ზომები ყოველთვის საფრთხეს ქვეშ არის, რომ ეკონომიკური საჭიროების მიხედვით ჩაჩოჩდეს, ხო? გარდა ამისა, ანუ სადამსჯელო ინსტიტუტების ფუნქცია არა მარტო ის არის, რომ ადამიანები დაარწმუნოს, რომ პატიოსანი და ძიმე შრომა უპირატესობა აქვს, ხო, ასეთ შრომას, ამით ის რომ მჯავდებულებს ასწავლოს დისციპლინა, ხო, რომელიც მერე შრომის ბაზარზე დაბრუნების შემდეგ გამოადგება, ხო, ამაზე საუბრობს დარიო მელოსი თავის ცნობილ წიგნში, რომელიც პარალელს ავლებს ქარხნის დისციპლინასა და პენიტენციალური სისტემის დისციპლინას შორის და როგორ იმსახურება პირველი მეორეს, ხო? ესეც ცნობილი წიგნი არის. ანუ მოკლედ ამ პოლიტიკურ ეკონომიურ პერსპექტივებს საჯელზე, მათ შორის ქართულ კონტექსტში, გარდათავერა ქართულ კონტექსტშიც, ხო, ამ სტელობები იქნება, მათი გაბიცინე შულთან და თონიკე ჩიბაძესთან ერთად, როგორც გითხარით, გაივლით ორი ლექციის განმავლობაში. ხო, ანუ როგორც თქვით, ანუ კრიტიკულ ტრადიციაში არ გვხვდება მხოლოდ მარქსისტული მიდგომები, ხო, რომელსაც კომპლექტის საზოგადოებაში დაყავს კლასებზე, ხო, და ამით არის რასობრივი ფემინისტური თეორიები დანაშაულის და საშიშელის შესახებ, ხო,